ეთერში ახალი ექვსი და მასალა, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ ხანძარი მონასტერში რუის ურბნისის ეპარქიაში სოფელ ხციში ყორანთედის წმინდა ელია წინასწარმეტყველის სახელობის მამათა მონასტერში ხანძარი გაჩნდა. დანადგურებულია კელიები, სატრაპეზო და სათავსო ნაგებობები, დაიწვა საეკლესიო წირნების დიდი ნაწილი. ხანძარი მშენებარე მონასტერში სავარაუდოდ ელექტროგაყვანილობის მიზეზით გაჩნდა. ხციში მაღალმთიანი სოფელი არის, რამაც სახანძრო სამსახურის ბრიგადებმა დროულად მისვლა ვერ შეძლეს. ცეცხლის ჩაქრობას ერთი საათი დაჭირდა. მონასტერში აღდგენითი სამუშაოები მრევლის შემოწირულობით ხორციელდება. Ლიანათ განადგურდა ყველაფერი, სადაც როდით, რასაც აქამდე ვაკეთებდით, ავაკეთებდით. ფაქტურად ყველაფერი განახშირდა, დისწალობით კეთდებოდა აქამდე ყველაფერი. იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება ღმერთის წალობით და ისევ ხალხის ერთობით და ეკლესიის შვილების ანადგომით ყველაფერი კარგად იქნება.